ანუ ზოგადად პროგნოზების გაკეთება მე პირადად არ მიყვარს ხოლმე, რადგან როგორც წესი ეს პროგნოზები იმდენად მე არის ხოლმე მერყევი და არ ემთხვევა ხოლმე რეალობას, რასაც ვუყურებ და ვაკვირდებით. აქედან გამომდინარე, რეალურად თუ მიყვები და შევხედავთ საერთო სურათს, ცხადია მე არაერთგან მითქვამს, რომ თუ ძვირდება მასალა სამშენებლო, თუ ადგილები არის ლიმიტირებული ქალაქში, შესაბამისად ფასიც იზრდება. მაგრამ როგორც წესი მედია არ უნდა იყოს ხოლმე იმისი ტრიგერი, რომ შევუწყოთ ასე ვთქვათ ხელი იმას, რომ ფასი უფრო მეტად გაძვირდეს და ამით ამ შეძახილით ესე ვთქვათ უფრო გამოვიწვიოთ ეს ეფექტი. მაგრამ ნუ რეალურად ეს სურათი გვაქვს, მოთხოვნა იცით რომ მაღალია და აქედან გამომდინარე შესაბამისად ფასიც მაღალია. როდესაც იზრდება გასაყიდი ბინების ფასი, ეს აისახება გასაქირავებელი ბინების ფასად. აი ამ ხრივ რა მოცემულობა გვაქვს? მაშია განსაკუთრებით მოგეხსენებათ ეს თემა, ძალიან მუსირებს და ყველამ კარგად ვიცით რომ ამ გააქტიურმა მოთხოვნამ განსაკუთრებით რუსეთის და ბელორუსის მოქალაქეების მხრიდან გააძვირა საბოლოო ჯამში ფასები, აიწია პირველი და მეორე ტალღის დროს და აქედან გამომდინარე შეივსო ეს ვაკანტური ბინები, რაც არსებობდა და ძალიან ცოტა დარჩა გასაქირავებელი ბინა და ამანაც რა თქმა უნდა ფასი გაზარდა. არაერთი ხა ჩვენი კომპანიის, თუ ვისაუბრებ კომპანიის სახელით, ყავს საერთაშორისო ორგანიზაცია და საელჩო არის ჩვენი კლიენტი და შესაბამისად რიგში უწევთ ყოფნა და waiting list-ი არის ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ფიზიკურად ესეთი ბინები არ არის, რაზეც არსებობს მოთხოვნა მაღალი კლასის. დაბალი კლასის ბინები ფაქტიურად რუსებმა შეავსეს და ბელორუსებმა, აქედან გამომდინარე ძალიან ლიმიტირებულია. ბაზარზე სიტუაცია რადიკალურად შეიცვალა ბოლო კოვიდის პერიოდის შემდეგ და ეს ბოლო ორი წლის მანძილზე. აქედან გამომდინარე ფასების ზრდა ძალიან არ მინდა რომ ამას ხაზი გაუსვა, მაგრამ რეალურად მოსალოდნელიც არის. არ არის გამორიცხული, მაგრამ ეს ფასი ზრდა, ესეც არაერთგან აღნიშნებ დისკრიმინირებაში მოდის, მე იმ ჩვენს მოქალაქეებთან ადგილობრივი ქვეყნის მხრივ ქირაობდნენ ამ ბინებს და მათთვის ძალიან რთული არის შემდეგ უკვე ამ იჯარის საიჯარო ქირის გადახდა და ეს ძალიან ურტყავს ადგილობრივ მოსახლეობას. ვაჟა, რაც შეეხება მშენებარებინებს, რამდენადაც ვიცი ბოლო პერიოდში გაძვირებული არის მასალების გაძვირებიდან გამომდინარე, აი ამ მოცემულობას როგორ შეაფასებდით? ამ ხრივ რა ვითარება არის მშენებარებინებს? რაც შეეხება, ჩვენი ასოციაციის წევრები არიან დეველოპერული კომპანიებიც, არამარტო საბროკერო კომპანიები. ჩვენ გავდივართ ხოლმე ხშირად მათთან კონსულტაციებს, ვიცით რა ხდება და შესაბამისად აქაც მოთხოვნა საკმაოდ მაღალი არის. თუ შევხედავთ, არის ისეთი რამოდენიმე პროექტი, სადაც როგორც კი იწყება მზადება და მომენტალურად ხდება ამ ბინების ყიდვა, იმიტომ რომ სურვილი აქვთ რომ მოასწრონ, ფასები საკმაოდ მაღალია იმ მოცემულობიდან გამომდინარე, რა რეალობაც არის. ამიტომ მოთხოვნა აქაც საკმაოდ აქტიურია. აი არის გაჩნდა ვერსია, რომ გაზაფხულიდან ბინების ფასების, გასაყიდი ბინების ფასის ზრდა დაკავშირებული იქნება იმასთან, რომ რუსები და ბელარუსები, რომლებიც ქირი ცხოვრობენ საქართველოში, თბილისში, ბათუმში, დაიწყებენ ამ ბინების უფრო აქტიურად შესყიდვას. აი თქვენ რამდენად ემხრობით ამ ვერსიას? ეს მანამდეც იყო, როგორც კი ჩამოვიდნენ და ნახეს გაძვირებული ფასები, ეს არ არის სიახლე. უკვე მოუნდათ ამ ადამიანებს ბინების შეძენა, შეიძინეს კიდევაც, ჰქონდათ ამის საშუალება, ამიტომ რომ აქ აგრძალვას ალბათ ვერ დავადებ და ვერავის ვერა უგზალავთ გაყიდვას. მიწების კანონი აქ ვერ იმუშავებს, იმიტომ რომ იქ საუბარი არის მხოლოდ არასასოფლო სამეურნეოზე, რისი ყიდვის საშუალებაც აქვთ. აქ ამ შემთხვევაში თავისუფალია ბაზარი, ყიდულობენ, ყიდულობდნენ და ალბათ კიდევაც იყიდიან. ვაჟა, ყველაზე აქტუალური კითხვა, რომელიც განსაკუთრებით აწუხებთ ადგილობრივ მოქალაქეებს, რომლებსაც უძრავი ქონების შეძენა სურთ, არის ის, რომ დარეგულირდება თუ არა ბაზარი სამომავლოდ, მაინც დაიკლებს თუ არა ბინების ფასები, რა ფაქტორებმა შეიძლება ეს განაპირობოს და რამდენად რეალურია? რა არის, მე მახსენდება ესეთი პერიოდი, როდესაც ფასი იკლებდა, საკმაოდ რთული ვითარება დგებოდა ხოლმე და იმედი მაქვს ესეთი ვითარება არ დადგება, რომ ამ ვითარება, ეს ვითარება იყოს ხელშემწყობი ფაქტორი იმისი, რომ ფასმა დაიკლოს. მაგრამ რა ვიცი, პროგნოზები ჯერჯერობით ამ კუთხით არა კეთილსაიმედოა, პირიქით უფრო გაძვირებას ელოდებიან ჩვენი კოლეგები, ჩვენ ვუსმენთ მათ მოსაზრებებს და გვესმის რომ ფასები უფრო ძვირდება, მაგრამ კიდევ ვიმეორებ,
ფასი უნდა დავაწიოთ, ფასი უნდა დავაწიოთ, მაშინ ხარისხიც გაბრაზდნენ ამას წინათ ამ ჩემ განცხადებაზე, იმიტომ რომ აღნიშნეს რომ თუ გვინდა რომ იყოს ეს ხარისხიანი, ეს ძვირი, ავიღოთ მეტი შემოსავალი იგივე გაქირავებიდან, გაყიდვიდან, შესაბამისად ხარისხიც ადეკვატური უნდა იყოს და უნდა შეესაბამებოდეს, ხომ ბუნებრივი არის რომ მოგწონს იგივე ევროპაში ან დასავლეთში და ვუყურებთ იქ სულ სხვა ტიპის ხარისხზე არის გათვლა, მოსაზრებაც გაგვიგია ესეთი რომ იცი ეს ბინა გასაქირავებლად მინდა ჩემთვის გავარემონტე და ამიტომ ძალიან ხარისხიანი, ეს არასწორი მიდგომა არის, რადგან პირიქით შენი ბიზნესი თუ არის და უყურებ როგორც ბიზნეს, არ შეიძლება ის უხარისხოდ გაკეთებული აქირაო და შენთვის გაკეთებული უფრო ხარისხიანი იყოს. შესაბამისად ცნობიერების გაზდაც არის საჭირო იგივე მოსახლეობის, მომხმარებლების და უნდა ესმოდეთ ძალიან კარგად რომ თუ ეს ბიზნესი არის ადეკვატურად და საქმიანად მიუდგენ ამ ბიზნესს, იმიტომ რომ მესმის აი გააძვირებ, მე არის რაღაც მომენტი რომ ვერ აქირავებ, დროში იწელება ეს პროცესი, დროში გაწელება, ყოველი თვე დაკარგული ფული არის, ხო ესე არის, და ამიტომ ეს დაკარგული ფული საბოლოო ჯამში აბალანსებს იმას რომ შენი შემოსავლიდან მიდის ეს ფული და იკარგება. ამიტომ ცოტა ადეკვატურობისკენ მოუწოდებ, რაღაც აჟიოტაჟი ნუ წარმოეგებიან ხოლმე და უფრო განსაზღვრონ და იმითი გათვალონ, რამდენად სტაბილურ დამქირავებელს შეიყვანენ, რამდენად მშვიდად იქნებიან შემდგომ და რამდენად ყველაფერი კონტრაქტებზეც ხამე მოვისმინე ორი დღის წინ რომ საშინელ კონტრაქტებს აფორმებენ, ისე რომ ეს ბევრი საბროკერო კომპანია რომელიც შემოვიდა ბაზარზე, არ არის ასოციაციის წევრი კომპანია და რაღაცა ერთგვერდიან ხელშეკრულებებს თავაზობენ, სადაც ისიც კი არ არის მითითებული ვინ მესაკუთრია და ვინ არ არის მესაკუთრე და ნუ აი ძალიან ზოგადია ის ზოგადი ხელშეკრულებებია და ამიტომ უფრო პროფესიონალურად რომ მიუდგეთ, კონსულტაცია გავიაროთ სპეციალისტებთან და სანდო დამქირავებელი პარტნიორი მოვძებნოთ რომელთანაც ბიზნეს ურთიერთობა გვაქვს, ამაზე უნდა გავაკეთოთ გათვლა და ის რომ ხარისხი დავაწიოთ აუცილებლად, იმიტომ რომ თუ გვინდა რომ ეს გრძელვადიანი იყოს და ჩვენთვის სასარგებლო, ხარისხი შესაბამისი უნდა იყოს.